დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ სტუმრები ყვავს, ან ძალიან მაგარი სტუმრები ყვავს. პირველ რიგში წავადგენ წარმატებულ ქართულ ფიტნეს მოდელს ია უძილაურს და ასევე ძალიან მაგარ სპორტსმენს, კლავჭიდელს დათო ელოშულს. მოგესალმებით და ძალიან გვიხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმრები ხართ და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ ერთად. თუმცა მანამდე თქვენ იამ, რა თქმა უნდა, იცით და დათო თქვენც იცით, მაყურებელს უნდა უთხრა ქალბატონი ეკატერინე მეიშვილის შესახებ, ის არის ასევე ფიტნეს ინსტრუქტორი და ფიტნეს მოდელიც, ხო? ჩვენი სტუმარი იყო წინა სეზონზე, რომელიც მოღვაწეობს ამერიკაში. ას აქვს უსვამთხომე ხას, იმიტომ რომ ხშირად გონიათ, რომ მხოლოდ 25 წლის გოგონებს შეუძლიათ გამოიყურებოდნენ იდეალურად. ეკამ უკვე გადააბიჯა 40 წელს, მას შვილები წყავს, თუმცა ახლა ერთი კვირის წინ კიდე ჩატარდა საერთაშორისო გრანდიოზული ჩემპიონატი, ასე ვთქვათ, ფიტნესში. ლას-ვეგასში ხო თორცდები? ხო, ლას-ვეგასში, ამერიკაში და მან გაიმარჯვა აი ამ კონკურსში. მოკლედ ძალიან გვინდოდა რომ დავკავშირებოდით ეკას, რადგან ჩვენ გავაცანით, როგორც აგიხსენით უკვე მაყურებელს, ეს ტურნირი იყო 18-19 ნოემბერს, Fitness America Weekend 2016-ის გამარჯვებულია მოკლედ ეკატერინე და აი ხა, მე მგონი უკვე დაუკავშირდით Skype-ით. კი, პროდიუსერი მატყობინებს ხო ხაზე. ხო, ჩვენი პროდიუსერი გვატყობინებს ამას და დიახ. იმედია ჩვენს ეკრანზეც გამოჩნდება ახლა. გამარჯობა ეკა. გამარჯობა. გილოცავთ წარმატებას, გილოცავთ. მადლობა, მინდა მოგიხადოთ, რომ მომიწვით. ჩვენც გამოუშვით ჩვენ თანხმათი შეძლება. და დიდი მადლობა მოლოცვისთვის. ეს ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. შენი შრომის მოყვარული და დაუღალავი ვარჯიშით ამას იმსახურებდი ნამდვილად და მოულოდნელი იყო ეს გამარჯვება? მინდა გითხრათ, რომ მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ არასოდეს არ იცი მსაჯები. მოგიწონებენ, არ მოგიწონებენ, რა ქულას დაგიწერენ, შენგან არ არის ეს დამოკიდებული. მაგრამ მე მაინც კარგი გრძნობა მქონდა, იმიტომ რომ ძალიან ვიყავი მომზადებული ამ შეჯიბრისთვის. ესე იგი ძალიან ბევრი ვიშრომე, რომ ამ შეჯიბრზე მომეგო. ძალიან მინდოდა, იმიტომ ეს არის პროფესიონალური დონე და პირველად მოვიგე ესეთი რანკის შეჯიბრი. ამიტომ მოულოდნელი იყო, მაგრამ ძალიან გასახარი. ბრავო და რას გეუბნებიან შვილები და შვილიშვილები, ალბათ ამაყები არიან წარმატებით. შვილები და მეუღლე, შვილიშვილები. გააჩეს მე. რა შეეხება მეუღლეს, ხანდახან ძნელია ჩემი მეუღლისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მომზადება ჭირდება. იქ ცოტა დიეტა, იქ აკეთიქით ისე ვეღარ დავდივართ, როგორც დავდივართ ხოლმე. უფრო დისციპლინა უნდა იყოს, ამიტომ ცოტა ძნელია მისთვის, მაგრამ ძალიან უხარია ხოლმე მე რომ მოიგებ, რა თქმა უნდა. მე ამაგარია. ჩემი შვილები რო ჩამოვიდი პლაკატები დამხდნენ, რომ რა მაგარია. ძალიან მაგარი ხარ და ყოჩა და ნომერი პირველი ხარ და ძალიან ბედნიერები იყვნენ. ტელევიზორშიც მიყურეს პირდაპირ ეთერში და მე კიდე ხელი დაოქმნიე ნიკობელა, მიყვარხართ თქო და ძალიან გაუხარდათ. რა მაგარია. ჩემი გულშემატკივრები არიან ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოხატე, გამონახე ჩვენთვის დრო. შეჯიბს ვიტყვი ხოლმე, რომ ვსო, ბოლოს შეჯიბია, აღარ ვაკეთებ. დამთავრდა ყველაფერი, ნუ მოკვე 41 წლის ვარ და იქ ვიბრძვი 25-26 წლისებთან, მაგრამ როგორც კი დაამთავრებ შეჯიბს, მაინც მინდა ხოლმე რომ ახალ შეჯიბზე იყოს კიდე მეორე და მესამე და ასე შემდეგ გავაკეთო. მე ესე მგონია, რომ მარტო მოგება არ მაკმაყოფილებს, მე მინდა რომ ჩემი სახელი, როგორც ეკატერინე მეიშვილი, ქართველი ქალი, ჩაიწეროს ფიტნეს ისტორიაში. ბრავო, ბრავო, ბრავო. სამუდამოდ დარჩეს ჩემი სახელი. დარჩება კიდევაც. ამიტომ ერთი გამარჯობა, ორი გამარჯობა არ კმარა. მე უნდა გავიმარჯო ალბათ კიდე რამოდენიმე შეჯიბრი, რომ დავტოვო ჩემი ნაკოლები, როგორც იტყვიან. წინ მორიგი გამარჯობების. და ერთ დღესაც იმედია, რომ დაბრუნდები საქართველოში და იქნება დიდი ფიტნეს კლუბიც გავხსნა. ეგებადა. შოპოსა დღის შოუში. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახე ჩვენთვის დრო, წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა ეკა. დიდი მადლობა პირიქით. უღრმესი მადლობა თქვენ, რომ მომიწვიეთ და ძალიან მიხარია ხოლმე, რომ საქართველოდან ვინმე დაინტერესდება ჩემით და
ძალიან ძალიან მიხარია, ძალიან ბევრს ნიშნავს ეს ჩემთვის. დიდი მადლობა. წარმატებები გაგვიგოს ეკას და კიდევ მრავალი გამარჯვება მოგოლოდეს მისთვის, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ ამისთვის. თუმცა ახლა გადავიდეთ ჩვენ სტუმრებზე, კიდევ ერთხელ კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენთან სტუდიაში. ია, თქვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი საინტერესო გეგმით ხართ, ნოვატორი ხართ ფაქტიურად, ხო, ახლა ისე საქართველოში რაღაც ფიტნესის კუთხით. ესე გამოვიდა კი. ხო, მოდი თქვენ თვითონ მოგვიყევით, რომ ფიტნეს ინსტრუქტორები არსებობენ, ფიტნეს მოდელებიც არსებობენ, თუმცა ფიტნეს ლექტორები აღარ არსებობენ აქამდე და ხო, მაგრამ თავისთავად, იმიტომ რომ არსებობენ ფიტნეს მოდელები, გვაქვს უამრავი ძალიან კარგი დარბაზი და დღეს ძალიან აქტუალურია. მოდაშია, აი მე და ეკოს მაგალითად პერსონალური ტრენერები ყავს, მოგიკითხოთ. კი ბატონო, იმი გარგემლიძე, მადლობა. თო, ანუ ყავს ძალიან კარგი აქტუალურია და ყავს პერსონალური მწვრთნელები. და ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხია ის, რომ ბუნებრივად არსებობს მოთხოვნა, ესე იგი ჩვენ გვჭირდება ბუნებრივია ფიტნეს განათლებაც, კადრებიც, პროფესიონალი გადამზადება კადრებიც და გარდა გადამზადებისა ასევე ახალი კადრებიც. ანუ ხშირად არის, რომ მოდიან ჩემთვის ჩემთან ახალგაზრდა ბიჭები, გოგონები და მეკითხებიან, აი მინდა გავხდე ფიტნეს ინსტრუქტორი, როგორ? იმიტომ რომ არ ხდება ერთ დღეში და აქამდე ჩვენ ყავდა ბევრი პრაქტიკოსი, უმეტესწილად მეც თავის დროზე და მათ შორის ძალიან ბევრი, ან ჩვენ პრაქტიკიდან ვიღებდით ცოტა. თქვენ თავად საიდან ისწავლეთ ასე პრაქტიკიდან, სხვის იყურებით? თავიდან როცა დავიწყე, ნუ რა თქმა უნდა, საკუთარ თავზე გამოსვლებით და სპორტსმენობით პირველ რიგში, მაგრამ მხოლოდ ეს არ არის საკმარისი. თეორიული ცოდნაც საკმარისია, აუცილებელია და ამიტომ მე ძალიან მალე დავიწყე ჩემი ცოდნის გაღრმავება. მაგრამ ის მნიშვნელოვანია, რომ სპორტსმენი იყო ალბათ შენ თვითონ და მე გახდი. პრაქტიკა და თეორია აუცილებელია. აუცილებელია ორივე, თუმცა ფიტნეს ინსტრუქტორობის არ არის აუცილებელი სპორტსმენი იყო, ეს არ არის აუცილებელი პირობა, თუმცა სასურველია და ძალიან დიდ ცოდნას გაძლევს და მე პირველ რიგში ჩემმა სპორტსმენობა მომიტანა ძალიან დიდი თეორიული ცოდნაც, პრაქტიკული ცოდნაც, გამოცდილებაც და ამიტომ ეხლა გადავწყვიტეთ, რომ ჩემი თავი მეცადა და თან იქამდე რახამ მქონდა გამოცდილება ლექტორობის სხვა სფეროშიც. რა სფეროში? კულტუროლოგი ვარ პროფესიით და კულტურიდან სპორტში საიდან მოდი? და ლექციებს კითხულ კულტურულად გადაინაცვლე სპორტში. რა კარგი დახვედრა, ბრავო. ხო, მე ცუ ველოდებოდი იყოს ამ ფიზიკოსი, ქიმიკოსი და სულ შემეშინდებოდა ბოლომდე, მაგრამ ეს რა კავშირი ერთმანეთთან არის? იმიტომ რომ ეხლა დღეს გაკეთდა პირველი ფიტნეს სკოლა, ტრეინინგ სკოლა, მილენიუმ ფიტნეს ჯორჯიაში. და ძალიან საინტერესო სივრცეა, საინტერესოა იმით, რომ ეს არ არის სკოლა, რომ სადაც მივლენ მარტო თეორიული ცოდნა ექნებათ, მოწყობილია შოურუმი, საკმაოდ დიდი და სივრცეა ისეთი 800 კვადრატულია და ის სივრცეა ისეთი, რომ შედიხარ როგორც დარბაში ისე ხარ. იღებ. ანუ ეს არის პრაქტიკა და თეორია ერთად, მაგრამ მე შემიძლია მოვიდე მაგალითად არავარ სპორტსმენი არ ვარ, შემდეგ გავხდები. ანუ ნებისმიერ სურველს შეუძლია რომ დაესწროს და გაიაროს. აი მე კამედაში ძაღლები იქნება. მე ხო მიგვარალია. ერთი კითხვა მაქვს, აი მაგალითად ანატომიას ასწავლით, ხო? კუნთის მდებარეობას, რა კუნთი როგორ ხდება? კუნთის აგებულება, ზვალი, ალბათ, ხერხემალი, სწორი კვება, ტრავმების პრევენცია, პირიქით, ტრავმების რეაბილიტაცია, ყველაფერი იქნება ცალკეული ზოგადი კურსები, საბაზისო კურსები, მსხვერპლებისთვის და იქნება რა მნიშვნელობა აქვს? რამდენიხნიანი კურსია? სხვადასხვა ხანგრძლივობის კურსები იქნება, გააჩნია დონეს, როგორი იქნება? 4 კვირიდან 8 კვირამდე ძირითადად. არულის დონეზე, თუ ინსტრუქტორის დონეზე, თუ სპორტსმენის დონეზე. აი, უკვე ამის მიხედვით შეირჩევა ყველა. აი, პარა სპორტსმენებზეც მინდათ რომ ჩაგეკითხოთ. აუცილებლად. კი, არა, ჩაულებრივი მკლავჭიდელი ყავს დათო დღეს სტუმრად. ცოტა უყურადღებოდ კი იყავით, რამდენიმე ცოტი მოგვიტევენ. რა ჯენტლმენმა ჭორაობაში. კი, ჯენტლმენმა დაგვითო ასპარეზი. ქალებს. თქვენ რა გაგაჩუმებთ? აი თქვენ მოგვიყვეთ, თქვათ დათო და პარასპორტსმენები თუ არის? დათო არის ჩემი მოწყფე, მოსწავლე, ასე თქვათ. კარგი მასწავლებელი ყავს. პარასპორტის განვითარების ცენტრში, ამ ცენტრზე ვიყვე. ძალიან წარმატებული პარასპორტსმენები ყავს. კი, ძალიან მნიშვნელოვანი ცენტრია ეს და ამიტომაც ყავს ძალიან ბევრი სპორტსმენი სხვადასხვა სპორტში, ძალიან წარმატებულები გვექნება ეს ფარიკაო, მე შულდოს, რომ არ ვიცი, ანუ რომელი ფარიკაობაში გავხდით ჩემპიონები. არ მინდა რომელი გამომჩეს, ამიტომ არ ჩამოთვლი, რომ ეს ცენტრი ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ამისთვის, შიშინო პირების. აი კონკრეტულად თქვა სპორტში ჩართულობისთვის. დროით არის ჩართული, რამდენად ინტენსიურად თქვა ხართ ხოლმე დაკავებული ამ ყველაფრით.
და თუ კვირაში რამდენი დღე ვარდიშობთ? ამჯერად სამი წელი თაკმარისია. სამი შემდეგ კიდემ კლავჭიჩიც აქვს, ან სულ 5 დღეა დაკარგული კვირაში. აჰა, გასაგებია. დაიწყო და თუ დამწყები სპორტსმენია, მინდა ვთქვა, აიმიტომ რომ როცა მოვიდა ცენტრში და დაიწყეთ ვარჯიში, იქამდე არ ქონია. არასოდეს შეხება არ ქონდათ სპორტთან? არა. აი, რას ნიშნავს ეს თქვენთვის? ალბათ ძალიან დიდი მოტივაცია. ძალიან დიდი მოტივაცია, იმიტომ რომ ჩემთვის სპორტი ახლა, ანუ ქალბატონმა იამ წამოიწყო ჩემში და არის ძალიან დაკავებული. ეს სტიმულია, ჩემთვის სტიმული არის თვითონ ქალბატონია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამალმა ჩვენა როგორ უნდა წამართო ჩემი ცხოვრება რა, ანუ ამ სპორტი. ანუ რადიკალურად შეიცვალა თქვენი ცხოვრება იმას შემდეg, რაც გაიცანით ია. კი. ძალიან მიხარია, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ მარტო მე არ ვარ მოტივაცია დათოსთვის და მესმის, რომ ეს ძალიან კარგია და ძალიან მახარებს, მაგრამ ჩემთვისაც ისევე მოტივაცია არის დათო და ნებისმიერი სპორტსმენი და დამწყები სპორტსმენი, ვინც ჩვენთან შეიძლება სხვა ცენტრში კიდევ დადის და იწყებს თავიდან და დათო პირველად რომ იცხოვრ, ჩემი ცხოვრება შეიცვალაო და ნუ იქამდე გვიან დგებოდა დილით მაგალითად ამბობდა, ძალიან შეცვალა მისი ცხოვრების სტილი. ეს ჩემთვის ერთი მოტივაცია იყო და მომავალში უკვე პირველი შეჯიბრი ჰქონდა დათოს გუშინ კლავჭიჩი ჯერ აქ. გარკვეული წარმატებებით, რა თქმა უნდა, ჯერ ჩემპიონი ხო დამწყები ვარ. თქვენ თუ პირველი გაქვთ დათო, ესე იგი მომავალში წინ გაქვლიოდეთ ევროპა, კი. მომზადეთ ხალხი. ნენელა დარწმუნებული ვარ რომ მოიგებთ, დარწმუნებული ვარ. დათო, ხო არ აპირებთ რომ თქვენ გახდეთ ინსტრუქტორი შემდეგ და სხვებს შეაუზიაროთ თქვენი გამოცდილება? კი, ეს არის მონდომების საკითხია და შრომის. ნებისმიერ შეულია და აი ყველას. სანამ იას შეხვდებოდით, მანამდე ფიქრობდით რომ აი გახდებოდით სპორტსმენი თქვათ? ანუ სახში ვარჯიშობდი კი ჩვეულებრივად, მაგრამ ესე დონეზე არა, როგორც ხა ქალბატონი იამ ვარჯიშებს. თან ნუ ისიც ალბათ რომ ადაპტირებული ცენტრია, ბერმა შეიძლება არის კიდე ამ ცენტრის შესახებ და ამის შესახებ და მე მინდა რომ აი ყველას მივაწინოთ ხო, რომ ნებისმიერ ადამიანს შეიძლება მერე ჩაერთოს ის სპორტში შეიძლება არ ჩაერთოს. ანუ ნებისმიერ ადამიანისთვის არის ადაპტირებული, ანუ ყველა პანდუსი მაგალითად გაქვს ხადია. იგი არის სპეციალური და ერთ-ერთი არამარტო საქართველოს ამ სივრცეშიც არ არის როგორც თქვა. პარასპორტსმენები ბევრი ყავთ? რაოდენობა ზუსტად ვერ გეტყვი რა თქმა უნდა, მაგრამ ბევრია და ნუ აი ოლიმპიადაზეც იცით ალბათ რომ ძალიან წარმატებული როგორი დელეგაცია ყავს პარასპორტსმენების და 4 წელიწადში კიდევ მეტი გაყოლება. იი, იმის გარდა თქვენ მაგარი სპორტსმენი ხართ, ფანტასტიკურად გამოიყურებით, მოდელი, ფიტნეს მოდელი, საოცარი არაჩვეულებრივი ადამიანია და გაკეთებს არაჩვეულებრივ საქმეს ისეც, როგორცაც ძალიან ცოტა. ძალიან დიდი მადლობა პირადად ჩვენგან. თქვენ ერთდებით ეკო ყველა ნამდვილად, არ ვიცი. ბრავო. ბრავო. დათო, წარმატებებს გისურვებთ. ევროპა და მსოფლიოდან მეგრით რომ ჩავდებით, გელოდებით ყოველთვის ჩვენი სტუდია, თქვენთვის მზად იქნება და ასევე თქვენთვისაც ია. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მაყურებელსაც ჩვენსაც და კიდევ შევხვდებით წარმატებებს. მე კიდე მინდა შევეხო ერთ არაჩვეულებრივ ადამიანს, რეჟისორ ნიკოლოზ ხომასურიძეს, რომელიც თავისი მონდომებით, ენთუზიაზმით აკეთებს ძალიან ქართულ საქმეს. ჯერ ძალიან დიდი ხანია. რამდენი ხანია? რამდენი ხანია იბრძვის, მინდა ვთქვა, რომ საქართველოს ყველა სხვადასხვა ენებზე არის სხვადასხვანაირად და მხოლოდ საქართველო არისო, გრუზია, ჯორჯია, უნდა ამას რომ საქართველო სხვა ქვეყნებზეც ენებზეც იყოს საქართველო, სხვა ქვეყნის ენებზეც. ის იღებს ექვთიმე თაყაიშვილზე ისტორიულ ფილმს, სადაც ბატონი ამ ფილმში რეზო ჩხიკვიშვილი თამაშობს. კიდე მეც თამაშობ ერთ როლს ჟოზეფინა მიურატის.